შე მივხვდი. აი შეხედეთ. ეს გამოვა რაღაც ასწავლი მგონი. აუ, ასწავლი კი არა, ნახე რა გამოვა. ბატონო დავით, აი ეს აიღე მარილი. მარილი. მოიტა და მოვაყარე. მოვაყარე. კაი, გეყოფა. გეყოფა. ეხლა ამას კარგად აურევ. და ერთი ნახევარი საათი გავაჩერებ რა, რომ ეს სულ ყველა ზეთთან ერთად. ამას გაუჯდეს რა. შეგიძლიათ რაიმე ცელოფანი ჰა? როგორ არა? შეგიძლიათ ამას, ჰა? გემრიელია. უგემო რო იყოს გავაკეთებდი, ჰა? გეგო ეგეთ ადამიან? აი მე ხო არ ვიცი. ნო. აი ესე. რამე გადააფარეთ, ან შეგიძლიათ თვითონ ესეც დააფართო, რამე უწმინდო რომ არ დააჯეს ბუზი ან რამე და მოკლედ დაგიბრუნდებით ერთი 20 წუთის ან ნახევარი საათის შემდეგ, ხო შეიწოვოს ეს ყველაფერი. მოკლედ ბატონო დავით. 20 წუთი გავიდა. ეს ჩვენი ბარკლები. ხორცი, აი ესე ჩაჭიპჭიპდა ამაში და ბარკლები მიყვარს. ბარკლები ყველას უყვარს. ეხლა შეხედეთ აქ თვითონ ამას რა მოვიდა. გათეთრდა. და ჩემდა გასაოცრად მე პირველად ავწვავ ამაზე. ისეთი ტემპერატურა დაიჭირა, რომ ძალიან მაგარი რა. ისეთი რომ ძალიან მაგარი. ასე რომ ბატონო დავით, ეხლა ჩვენ უშუალოდ შეწვის პროცესი დავიწყოთ. ხორცი დავალაგოთ და დავკეტოთ. იფი. რა. რა.